სამრეწველო რევოლუციის შემდეგ დედამიწაზე საშუალოდ 1 გრადუსი ცელსიუსით დათბა. თუ ასე გაგრძელდა და ნახშირორჟანგის ემისია კიდევ გაიზარდა, მეცნიერები პროგნოზებს გვიზიარებენ და ამბობენ, რომ 2070 წლისთვის დათბობის მაჩვენებელმა შესაძლოა 3 გრადუსამდე წაიწიოს. გლობალური დათბობა მსოფლიოსთვის გამოწვევაა და მასთან საბრძოლველად ზოგმა ქვეყანამ უკვე მიიღო ზომები. ნაწილს კი ემისიების შემცირება და განახლებად ენერგიაზე გადასვლა უახლოეს რამდენიმე ათწლეულში მოუწევს. თუმცა იქამდე რა შეუძლია თითოეულ ჩვენგანს? მოდით დავიწყოთ ელექტროენერგიის დაზოგვით და ეს გავაკეთოთ საკუთარივე სახლიდან. გაზარდე ოთახებში დღის სინათლის შემოსვლის შანსი, გადაწიე ფარდები და ბუნებრივ განათებას პრიორიტეტი მიანიჭე. ან კედლები ისეთ ფრად შეღებე, რომ ოთახები მაქსიმალურად ნათელი იყოს. შეცვალე ნათურები კომპაქტური ენერგოდამზოგავი ნათურებით. ეს ეკონომ ნათურები 75%-ით ნაკლებ ელექტროენერგიას მოიხმარს და აჯერ უფრო სიცოცხლის უნარიანია, ვიდრე ვარვარა ნათურები. პლუს ამით ზოგავ ფულსაც. წელიწადში საშუალოდ 1 ნათურის ჩანაცვლებით 175 კვტ-საათამდე ენერგიის დაზოგვა შეგვიძლია, დაახლოებით 32 ლარამდე. ნუ გეკნება ანთებული ნათურები ოთახებში, სადაც არავინა. გამოიმუშავე ჩვევა და ოთახიდან ყოველი გამოსვლისას ჩააქრე შუქი. თუ გონია, რომ დენის წყაროში უფუნქციო ჩერთებული მობილური სატენი ან სხვა მოწყობილობა არ ხარჯავს ელექტროენერგიას, ცდები. შენი კომუნალური გადასახადის გარკვეული ნაწილი სწორედ ასე დამტენ ან სხვა მოწყობილობებზე მოდის. ამიტომ გაათავისუფლე ყველა დენის წყარო, როცა არ გჭირდება. სახლიდან გასვლისას გამორთე ტელევიზორი, კომპიუტერი და სხვა ტექნიკა, რომელსაც მუდმივი დენის მიწოდება არ სჭირდება. სარეცხი დააგროვე და ერთიანად გარეცხე ბევრი. სარეცხის მანქანით გაშრობის მაგივრად კი ტანსაცმელი და სხვა გარეცხილი ნივთები ეცადე ბუნებრივად, გარეთ გააშრო. თუ ახალი სახლის ყიდვას გადაწყვეტ, ჯობია მისი კედლებით ბოიზოლირებული მასალით იყოს აშენებული. ექსპერტების დაანგარიშებით, თანამედროვე მოთხოვნებით ბოიზოლირებული შენობების გასათბობად იმ ენერგიის 18%-ით კი გვაყოფა, რასაც ახლა არათ ბოიზოლირებული შენობებისთვის ვიყენებთ. ამ რამდენიმე მარტივი ჩვევის დანერგვით შენ შეგიძლია ელექტროენერგიის დაზოგვა საკუთარი საცხოვრებლიდანვე დაიწყო. ნუ დაკარგავ ენერგიას, დახარჯე ის გონივრულად და ამით დაზოგე დედამიწის რესურსებიც.